კეთილი ძმები, სულხან-საბა ორბელიანი. იყო ორი ძმა, უფროს ცოლშვილი ჰყავდა, უმცროსი კი უცოლო იყო. გაიყარნენ, ძმები და ქონება გაიყვეს. ერთი პურის მართვის ბეღელი კალოსაქეთ იყო და მეორე საიქით. უფროსი თავის ბეღელიდან იღებდა პურს, ძმისას იყრიდა და ფიქრობდა. მე ღმერთმა ცოლი და შვილი მიბოდა, დამხმარეები მყავს, ჩემს ძმას არავინ ჰყავს. ეს მისი იყოს და ბანჭამოსო. უმცროსი ძმა იღებდა თავის ორმოდან ხორბალს და უფროსისაში ყრიდა. მე მარტო ვარ და თავს როგორმე გავიტან, ჩემი ძმა კი წვრილშვილია და მას მეტი სჭირდებაო. ასე გადიოდა დრო, ღმერთმა ორივე გაამრავლა და არც აზრდომო აკლო. ამ ქვეყნად სიკეთეზე უკეთეზე არაფერია. ნახვამდის!